Kono qrovt 19.900-ze, chveni mosmena aseve shegizliad radio otsnobze FM 98. Nacionaluri mozdraobis majoritari deputatobis kandidati samtrediaši Saakashvilma dges Thavad Tsaradgina, is Ekimi Merab Janelidze gaxda. Amavdroulad samtrediaši adgilobrivu mosakhleobastan shekhvedrebs Kartuli Ocnebis majoritarobis kandidati Kakhi Kalaadzec martavs da mosakhleobas koalitsiis programasa da prioritetebs aznobs. Shekhvedrebs chveni korrespondenti Imeda Darsalia estreba mas samtredidan pirdapir eterši vtavt. Imeda, amjerat ra ganxadebebi kethdeba samtrediaši? საკუთარ კარში როლების გამტანების დიდი ბრიგადა შემოსული საქართველოში, თუმცა ისინი ვერასოდეს გამოიმარჯვებენ. ეს ფრაზები პრეზიდენტმა სააკაშვილმა დღეს სამტრედიაში ნაციონალური მოძრაობის მაჟორიტარობის კანდიდატის მერაბ ჯანელიძის წარდგენაზე გააკეთა. მან ასევე აღნიშნა, რომ 2012 წლის საპარლამენტო არჩევნები იქნება გადამწყვეტი ქვეყნისათვის. მაშასე ქართული ოცნების მაჟორიტარობის კანდიდატის კახი კალაძის უშუალო კონკურენტი ნაციონალური მოძრაობიდან იქნება ექიმი მერაბ ჯანელიძე. რას ფიქრობთ? Ben konkurente bir ertmanıydı. Son kahve galatasızı mı? Çok sarı pesafi. Magram xare romuz görüşet siz duas. Çünkü zaliyen arasa sorveli. Yani doğru esara diskartını xare. Esara sorusunu xare. Aşkara problemi tapik silip sinis pozisyon. Demek kartveli var. Benim sakure bir çim sakat. Biz prezidentiz aradıgız. Biz konkurent santre diyorsun. Diye. Ქენი შეფასება მაინტერესებს. რამდენად ძლიერი კონკურენტია? პრეზიდენტი, ვიცე-პრეზიდენტი. მე მას საქართველოს პრეზიდენტად დავთვლი. ეს არის ნაციონალების პრეზიდენტი. მე ამას გულწრფელად გეუბნებით. ეს თავისი ქმედებებიდან ჩანს და რას აკეთებს და რას გააკეთებს, სიმართლე გითხრა, არ მაინტერესებს. კახი კალაძე მის კონკურენტზე ფაქტიურად არაფერი თქვა, მან პრეზიდენტზე გამახვილა ყურადღება და აღნიშნა, რომ მიხეილ სააკაშვილი არა საქართველოს პრეზიდენტი, არამედ ნაციონალური მოძრაობის პრეზიდენტია. და რას ფიქრობენ უშუალოდ ადგილობრივები, სამტრედიელები კანდიდატებთან დაკავშირებით? მას ვაძლევთ მერაბ ჯანელიძეს, არაჩვეულებრივი კანდიდატია, ეროდირებული ხალხისთვის მოამაგე. ხალხის გულისადკივარი რომ მიაქვს გულთან ისეთი პიროვნება არის. ორი კანდიდატი გამოიყვეთა ქართული ოცნებიდან, კახი კალაძე და ნაციონალებიდან მერაბ ჯანელიძე. როგორ უყურებთ საზოგადოება ერთს და მეორეს? ხოლმე ერთის კაიკაცია და მეორეს ამას გარაცვდას ხალხი საერთოდ. სხვა ვერაფერს არ იცოდა. ნათია, ორი შეკითხვა, რომელიც დღეს ჩვენ პრეზიდენტისთვის გვინდოდა დაგვესვა, თუმცა მასთან მიახლოებისა და უბრალოდ კადრის გადაღების საშუალებას კი არ მოგვეცა. პირველი შეკითხვა ეს არის, რატომ თქვა პრეზიდენტმა უარი ივანიშვილთან დებატებზე? და მეორე შეკითხვა, ვინ არის პასუხისმგებელი? სტუდია GNS-ის რეპორტიორების სასტიკცემასთან დაკავშირებით აღნიშნა, რომ ამ ბოლო დროს ჟურნალისტებზე საკმაოდ გახშირდა თავდასხმები, თუმცა მეცხრე ახლის შეკითხვები უპასუხო დარჩა დღეს. დაალოცეთ პასუხებს. იმედა, მადლობა. ეს იყო იმედა დარსალია და პირდაპირი ჩართვა სამტრედიიდან.